და მომკალით ვიღაცა მარხდება, კარგი ამბები რაღაცეები სასწაული. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, ისღა დამრჩენია, რომ ძალიან კარგი სტუმარი წარმოგიდგინოთ. ყველასთვის საყვარელი ადამიანი, ჩვენი მეგობარი. მოკლედ, ბევრს არ გავაგრძელებია, ასე ვიტყვი, როგორც მიყვარს ჩემი, ჩვენი და საქართველოს მეგობარი, კინოსა და თეატრის მსახიობი გია ჯაფარიძე გახლავთ ჩვენი სტუმარი. დავზანდით, ესე იგი, მინდოდა მეკითხა ისე გავითიშები ხოლმე რა უკაცრავად. რა ქვიან? ჩორტი ოზნაი დამავიწყე. ესე იგი, აი, როგორ არ თქვა, ეს არის მე ვფიქრობ, რომ აი ეს გმირი არის ჩემთვის ყველაზე დაუვიწყარი რა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი როლები გაქვთ და მაგარი როლები, როგორც კინოში, ისევე თეატრში, მაგრამ ხო არის ახლა დამეთანხმებით მსახიობის ცხოვრებაში რჩება ხოლმე ერთი რაღაცა. ბიჭო, შენ თელაველი ხარ და უნდა გიყვარდე ჩორტი ოზნაი. კი და ძალიან მიხარია ჩვენი სტუმარი რომ ბრძანდებით და კიდევ ერთხელ ჩვენგან აპლოდისმენტები თქვენ. თქვენს კაცობას და ნიჭიერებას, რაც თავარია. სანამ ჩორტი ოზნაეტამდე მივალთ, ჩემო პატა პირველ რიგში გია ბატონის ზოგადად ძალიან დიდი ხანია ვიცნობთ ერთმანეთს და მიხარია კიდევ ერთხელ თქვენი ნახვა. ჯერ მარტო მისალმება აქ ისეთი ამ ადამიანს. კი ბატონო. ხელს რო ჩამოგართმევს. სალიფეხ სამარეში რო კონდეს ამოგაბრუნებზე. ანუ აგზნობიებს რო ცოცხალი ხარ ვიხედა. ხო, ჩამომართვი ხელი ადამიანურად. ცოტა დამაბნეველიც მინდა გითხრა. როგორ ბრძანდებით? უკეთყოფნა ჯობია, მაგრამ გოუძლებ ამას. ესე იგი, მოდი შემოქმედებაზე რა ხდება თქვენთან, ახალი ხო არაფერია, რამე სხვა არ ველოდებით, რამე გადაღებები ხო არ არის სპექტაკლი. გადაღებები იყო რა, ერთი წლის წინ ორი ფილმი გადავიღეთ. ოღონდ რა თქმა უნდა, საქართველოს იმდენი საშუალება არ აქვს, რომ ფილმები იყოს ყოველ წუთში და ამერიკელებთან და უკრაინელებთან ერთად უკრაინა-ამერიკის საერთო პროექტი იყო ერთი და მეორე იყო გერმანია-აზერბაიჯანის პროექტი და არ შემოსულა საქართველოში და კარგი ფილმები გამოვიდა სხვაჩვენში. დარწმუნებული ვარ. ბატონო, რა მაინტერესებს? იცი, ალბათ ბევრი შეკითხვები იყო ამ თქვენი ცხოვრების და საინტერესო ცხოვრების მანძილზე, მაგრამ ალბათ ნაკლებად იცის ახლა ჩვენმა თაობამ იმის შესახებ თუ აი რატომ მაინც მსახიობობა თავის დროზე რა ამ განაპირობა რომ ეს გადაწყვეტილება ვინ კითხა ბიჭო როგორი ხო 5 წლის ვიყავი რომ და ვიზა ჩემმა გიგა ჯაფარიძემ რესპუბლიკის სახალხო არტისტმა დამაყენა სცენაზე და იმის შემდეგ მოვდივარ და მოგრიალებ. ესე იგი სხვა რაღაცა მაშინ რომ უნდა დათხოვმე რაღაცა სხვა პროფესიები ბავშვობაში არ იყო ეს სურვილი. არა. მე მაგასაც სამხედრო პირი მინდოდა ყოფილიყავი, მაგრამ ნუ ხშირად ამაკ ნათქვამი რომ მაშინ მომიწევდა რუსის ოფიცრობა და მაგაზე შევიკავე თავი. ხო არა? და ეს პირველივე თეატრი თქვენთვის ახმეტელი იყო? პირველივე თეატრი დიახ, ლერი პაქსაშვილმა მოვიდა და მითხრა განათლოს მისი სული ვასო კიკნაძე იყო დიდებული კაცი პრორექტორი და მან მითხრა რომ გიაო ლერი პაქსაშვილი აგროვებსო აი ესეთ ბიჭებსო შენ რაღაც გულიანსო ვაშკაცებსო და ხوارწახვალო იქ ვთხარი კი ბატონო ვასო ვთხარი თქვენ უკეთ სადიცით სადმოც არც მითხოი იქ მინდა და არა ყოფილ მაშინ ესე იყო განაწილებული ხო და მოვიდა ბატონი ლერი და წამიყვანა და მე წამიყვანა და იმის შემდეგ იქ ვარ. კი ბატონო. კი ბატონო. ამ ხნის განმავლობაში თქვენ ცხოვრების გზაზე ძალიან ბევრ მაგარ საინტერესო ადამიანებს, როგორც მსახიობებს, ისე როგორც აღნიშნე ვაშკაც ხალხთან გქონდათ ძალიან მაგარი ურთიერთობები და აი ხო აი გაიხსენებდით ვინმეებს გამორჩეულად. გამორჩეულად აუცილებლად მინდა ხარება და გოგიას შემოქმედებითი კოლექტივი გავიხსენო, იმიტომ რომ
მოგიხსენებათ ომარ ფხაკაძე იყო ამ ხელა პიროვნება, ლევან თედიაშვილი იყო, ავთომაი სურაძე, ახლა გარდაიცვალა განათლოს მისი სული, ჩემი ავთო, ჩემი ძმა და მეგობარი, მიშა ღმერთმა კარგად მიყვებოს, სალაძე, ესენი იყვნენ სახელოვანი ხალხი და ამათთან ურთიერთობა იყო შესანიშნავი. ახლა მეორე მხრივ ამ ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა ქართული თეატრისა და კინოს აი კორიფეებთან. შესანიშნავი ურთიერთობა უნდა დავიწყოთ. ზურა კაფიანიძე უახლოესი მეგობარი იყო ჩემი. კი ბატონო და ბატონი თენგიზარჩვაძეს ისე უყვარდი როგორც თავისი შვილი ისე მეფერებოდა. ბატონი ოთარ მეღვინეთ უხუცესი, ბატონი კახი კავზაძე. გივიბერიკაში, ნუ რა ვიცი ვინც იყო. ბატონი ჯემალ ხახანიძე, საოცარი ურთიერთობა. მე წიგნი გამოვიდა ჩემზე და იმის ანა ისტორიები. ჩამიწერა რომ კი ბატონო. მე-9-ზე ავწია ხელი. კი ბატონო. აი რას გაიხსენებთ ისეთი რაც შეიძლება და დარწმუნებული ვარ რომ არ იცის ჩვენმა მაყურებელმა. ყველაფერთან ერთად ძალიან კვიმატი ხალხი იყო, დიდი იუმორის პატრონი. დიდი იუმორის. კი ბატონო. დიდი იუმორის. აი მე გეტყვით ახლა ზურა კაფიანიძეს უკეთებდით 70 წლის თავს. ხო და ერთი მეგობარი მყავდა, მე ბიზნესმენი იყო იმაში ტოლიატში და იქიდან ვხედავდა რა, აი გაჭირვების პერიოდი რო იყო ჩვენ და მარჯანიშვილის თეატრის მსახიობებს ნუ ყურადღებას გაქცევთ. 34 ლარი რო იყო ხელფასი, ის გვაძლევდა 100 ლარს. წარმოიდგინეთ მაშინ. 34. ხო და ზვიად ვაშაკიძე მის სული გამინათლოს ღმერთმა და ზვიადმა თქვა რომ მოდიო გავუკეთოთ ზურას იუბილეო და 70 წლის რო ხდებოდა ზურა დავაწყე და ბიჭო უსებ ჩაწვა საავადმყოფოში. მივედით მე და დათო დვალიშვილი სანახავად. ხო და დათო ეციგნება ახლა ხონელი კაცია, ვანელი. ზურაო მართლა 70 წლის ახარო თუ იუბილესთვის მოიმატე. კარგია. იმას კიდე ხო რა არენა ქონდა ცხონებუშა. ავანტყოფობამ შემიშალა ხელი თუ არა მეტის ვიქნებოდი. საოცარი კაცი. აგარი. ალბათ მაგათთან პურმარელზე ყოფნას არაფერი არ ჯობდა. საოცარი. მოდივართ ერთხელ თენგიზარჩვაძეს ქონდა, აგარაკი ქონდა იმაში არაგვის ხეობაში და იქიდან მოდივართ მე და ზურა და ზურა ჭამს ყურძენს. და ადგაყენოთ და მე ვთხარი ვასილიჩ გაგიჩერებ და ეგ ნაბეღლავ არა კიტრი მინდა კიტრი აგვაში. მივედით და იქ მისაქციელში რომ ქალების ბაზარობა როა. ახლა ხო იქ ხო სულ ისინი რა ქვია ფშავლები და მოხევები და ხელშურები და ისინი ვაჭრობენ ამათვის ზურა კაფიანიძე იყო ხატი. კი ბატონო ეგ. ხო და აკილდნენ ესე ბატონო ზურაბდა როგორ ახარ და და ამას უყვარდა ურთიერთობა ხალხთან. პირიმე და არის ერთ ამბავში და ერთი რაჭულად ვიტყვი ახლა ერთი ქალუკად გასპინდარი. ხო. პირდაპირ გიბასთან ფანჯარასთან. კი ბატონო. ხო და ეთყობა ადრე იყო თეთრი. მაგრამ იმდენხანს ადგას გარეთ რომ არის უკვე სპილენძისფერი, მაგრამ თვალები აქ და ხანჯალი იყურება თვალები, ცისფერ თვალებს. ისედალე და ბატონო ზურამ ხომ არ დახბერდიო იმან უთხრა და ზურამ ეცოდა ერთი ლექსი. რომელსაც კახეთში კახურად ყვებოდა, რაჭაში რაჭულად ყვებოდა, სამეგრელოში მეგრულად. ხო და დარტყა ზურამ რომ ხემსურაც ერთი ლექსე შეთე ყოფილა ბებერი, ვინ გითხრა ჩემი სიბერე მოგი, კუდათ დამრიგებელი. ხო და ეს მამაზაღლი ქალი თურმე სპეციალურად იმაშება რომ ბატონო ზურამ უთხრა, შეიძლება რომ მეც ავთქვაო. ხო და მიდი და ქალმა უთხრა რომ მამა ჩემიო ცნობილი მოლექსე იყო და ჩვენო გიგაურები ვართო და სოფელში დგასო და რაღაც აბორს აკეთებსო თუ რაღაცასო და ჩამაიარა ერთმა გალექებულმა ხემსურმაო. გალექებული ხემსური რას ნიშნავს ისი? იმდენად თვრალია რომ თვალებია გადმოტრიალებული თეთრი მხრიდან იყურება. ხო ჩამერა გადაეკიდა მამა ჩემსო. იმედა ერქვა მამა ჩემსო. იმედაო
ვიშაიროთო, ვიკაფიაოთო და ელებალ ყოდამენებით თავიდო. ეს ხელშური გამოწყობილია თავის ტალავარში და ხანჯალი გვერდზე და რაღაც არ მეეშვეო და უნდა შაკმაზო იმედა უნდა დაგადგა ქოჭიაო უთხრაო და არც მაბრუნებულა მამა ჩემიო საყელე მაჭრელებულა ირა დედის ურავ და გადაბრუნდა კაფიანით ავიძარი მე მანქანით წამოვედი და ბიჭო რატო არ ჩაიწერე დავახვიეს მანქანა შემოტრიალდი გავაჩერეს ქალები კვდებიან სიცილი და ქალბატონო ქოჭი რა არის თქვა მე რაჭველი კაცი ვარ ქოჭი არ ვიცი თურმე ქოჭი ყოფილა ვირის კეხი რა ხურჯინზე რასაც აკიდებენ და დავიძარი ბიჭო რექსი რატო არ შეიძლება მე თქვა ქოჭი არ ვიცოდი რა იყო თორე დანარჩენი აქცენტი ეხლა თქვენ ახსენეთ ბატონი ზურა თავისთავად თენგიზ არჩვაძე იყო ძალიან მაგარი ამ ლექსის თქმაში უყვარდა ხო? ხო ლექსი უყვარდა თენგოს ძალიან არც განძე ვარ არჩვაძე თენგიზე ვარ არჩვაძე მაგარია ახლა სულ ეფერებოდნენ საყოველთაო სიყვარულით მოსილი კაცი იყო და სუფრაზე ეუბნება ერთი კაცი რომ აიო კაციო სადღე გრძელო შეუბნება რომელმაც ტყუილი არ იცისო როგორ არ ვიცი ბატონო მაგრამ არ ხმარობ ხო აი დარბაისელი თენგო ოцаრი ინტელიგენტი კაცი იყო დიდი კაცი იცი რა მაინტერესებს ბატონი ზურა ბევრს სვავდა როგორი ხმებით ბატონი ზურა რო სვავდა იმდენი დალევა მე არ მინახავს საერთოდ ხო არა ნუ ახლა ნუ ტრაბახში არ ჩავმართვათ მაგრამ უფრო დიდი სასმისი მე დამილევია მაგალითად ზურაზე დიდი სასმისი მაგრამ ეს რო სვავდა მორჩებოდა ერთ სუფრას გადადიოდა მეორე იმას მორჩებოდა გადადიოდა მესამეზე გადადიოდა მეოთხე სვავდა და სვავდა ნუ ამას არ შეიძლება უბრალოდ ადამიანმა ამდენი დალიოს იმას შეეძლო ხო ეს მონოფიზიკურადაც ისეთი რა დევი იყო ბიჭო დევი კი ბატონო მე ახლა რუსთაველის თეატრში როცა მივედი ამ 23 წლის წინ ბატონი ჯემალ ღაღანიძის თაობა ჯემალის კარგად სვავდა სხვა ხო და ეს უნდა მეთქი ახსენეთ მეთქი და მისი ხუმრობებიდან გამომდინარე ხო თითქოს ვერ დაიჯერებდი მაგრამ მე მოვხვდით სუფრაზე ბატონი სოსოლაღიძე ძალიან კარგი კი და მივხვდი რომ ადამიანი სვავს ძალიან ბევრს ხო და მაგრად ქეი მაგარი ვინმე იყო ჯემალი კარგად ახსენეთ ძალიან ჯემალი ძალიან მიყვარდა და იმასაც უყვარდა თავისთავად რა მითხარით იცით აი გადავიდეთ ხარება და გოგიაზე ეხლა თქვენ ისეთი მაგარი ადამიანები ჩამოთვალეთ პროფესიონალებით ჩვენ საქმეში და არა პროფესიონალებიც რომლებიც ასევე მაგრად დარჩნენ გარდა იმ მაგარი საქმისა რასაც ემსახურებოდნენ სპორტს გულისხმობ ლევან თედიაშვილი იყო რა გითხრათ ახლა ეს უდიდესი ყვარული იყო განსაკუთრებული სითბო ჰქონდა ჩვენ ერთმანეთში და ერთხელ მე და ავტომაგისტრალზე მივდივართ აქედან გადაღებაზე. კი ბატონო. მივედი და ვნახეთ რომ გადაღება არ არის. და მოbrunდით უკან. და შემოქმნა ლევანი. სად მიდიხარ? სად მიდივარ? გადაღება არ არის. გადმოდი შენ ჩემთანო. მე მეუბნება. და ავტო მე მარტო ვიყო. შენ აი მხელა ხარ ორ კაც უდრი ხარ. ლევანს ქონდა საოცარი საქონდა რა სხარტი აზროვნების უნარი და დიდებული კაცი იყო რა დიდებული იმ ისტორიას შეყვებიან ნიკოლოს რაღაც ჩინელები იყვნენ თუ რაღაცა სხვაზე მარილი მოაყარეო ნამდვილია აი ნამდვილია ხო არა ეს მე მომიყვა თავის სახლში შახმა როგორ აჩუქა კი ბატონო ეგ ბეჭედი რო აჩუქათ ის ბეჭედი ჩემი თვალით მაგ ნანახი ზურმუხტის თვლიანი ამ ხელა შაჰის ბეჭედი ეგ მომიყვა ეხლაც მახსოვს. მოკლედ, ირანშია ტურნირიო და ხო, ირანშია ტურნირიო და მივდივარო და წარდგენილი ვარ საუკეთესო ტექნიკურ მოჭიდავეზე. ის პრიზეო და იქიდან გამოდის შაჰის ბიძაშვილი იყო ვიღაცა. ბიძაშვილი. ხო და რა თქმა უნდა ხელს უწყობდნენ რა და გამოვიდა ფინალში. შევედიო გასახდელშიო და ვემზადები და შემოვიდა ორი თათარი ბულბალამ დადეს ის რა ქვია ჩემოდანი დადეს ახადეს და დოლარებით არის ავსე წააგეო და შენი იქნება
ახლა ლევანა ძალიან ხარტი აზროვნების იყო თქო, რო ვთქვი რა, მეთქი ამას საბჭოთა კავშირში ვინ შემატნებს? მე ვთქარ ცოტა არის. რამდენი გინდა? ერთი ამდენი კიდე. იქნებოდა წავიდნენ. სანამ ესე წავიდნენ, მე შევედი. არც გამიფიქრებია, რომ წავაგებდიო. შევედი ლებზე და არის ესეთი ისა რომ ჩაბნელებულია დარბაზი, საჭიდაო დარბაზი აწეულიო ესე. საჭიდაო ხალიჩა. და ის არის განათებული მარტო და შემოდის ორი გოგონა, აი სპარსულად და იმათ გამოწყობილი შილიფათის რაღაცები და მოკიდებენ ხელს და გაგიყვანენ თურმე. ფინალი ახლა და შაჰიზის დარბაზში და თავის ბიძაშვილს გულშემატკივროს, ხო? ხო და ის დარწმუნებულია რომ უკვე ნათქვამი აქვს რომ დაწყობილი ამბავი. გამომექანა მეტაკა რომ ამოაბზრიალე და ვლეც. დავაგდე მე ავიღე სამი ქულა. მეორე დავიღე სამი ქულა. მიხვდა რომ არ ვაპირობ წაგებასა და დაიწყო გაქცევა. ერთი ქულა კიდე ავიღეო რაღაცო და იმას მისცესო მოკლედ 7-ით 6 დამთავრდა. ამ გაქცევებში და იმგენში მისცეს ქულებიო და ნუ ბოლოს რომ ავიღე და ავატრიალე ვისროლეო და სადაც საჯები ისხდენო და თასები ელაგაო და რაღაცა იმის ქვეშ შევარდაო გადაბრუნდა ეს თასებიო. ნუ რა თქმა უნდა გავემარჯვეო მომცესო საუკეთესო მოჭიდავის ტექნიკური მოჭიდავის წოდება მომცესო და შაჰმა უნდა გადმომცესო ახლა ეს თასიო. აჰა. ხო და მივედიო შაჰთანო და მიაწოდეს თასიო და მოკიდაო ხელიო. გაჩერდაო და ამიგავეს. დააკავებია ეს მოიკიდა. მოიძრო ბეჭედი ხელიდან. ჩააგდო და მომცა. გადასარევი ადამიანები სამწუხაროდ აღარ ბატონო და ეს აქციელიც ალბათ ქართველი აბა რა ჩაიდეს ისეთი აქციელია. კი ბატონო. მოდით დაუბრუნდეთ ახლა ჩვენ ამ ლექსის თქმას, აი რაც გამოლექსებას რო ვეძახით რა და ამაშიც დიდო სტატები იყვნენ ხა ჯერ მარტო ბატონი ვახუშტი კოტეტიშვილი რა ადგიდა რა ხალხი მოძება საერთოდ აი რო წარმოდგენა არ ქონდათ ადამიანებს რომ შეიძლებოდა ეხა ის ვიდეოები რაც არსებობს მიკროფონთან ურთიერთობაში ნათლად ჩანს და როდესაც ესეთი მაგარი ადამიანებთან რაზეც ფაქტიურად თქვით ორი სიტყვით გიწევდათ ურთიერთობა და მით უმეტეს ესე მაგრად თუ იმახსენეთ რამე ხო არ გახსოვთ მომეწონებოდა უცებ ხო ერთი ლექსი ისეც ხო არაფერს არ გვეტყვით რაც ჩვენ გადაცემას შეესაბამება მეცნები მე ახლა მოგეხსენებათ რაჭველი ვარ ონელი და ზემო რაჭველიო ზემოური აუ რა და ონში ცხოვრობდა ძალიან ბევრი ებრაელი რა წეგანაც ჰქონდა საუბარი და ხო და ონი რა არის ერთი მუჭა პატარა ქალაქია და იქაც ცხოვრობდა 850 ოჯახი ცხოვრობდა. ხო და იყო ერთი პოეტი ებრაელი იყო დანიელ ხახიაშვილი, სხვა შორის კარგი პოეტი იყო ძალიან. დანიელს უყვარდა ლამაზი ქალები. სულ ესე ცოლი არ მოუყვანია, ესე გარდა არ უცნაური კაცი ხო. ხო და ახლა პოეტებს მოგეცნებოდა და უყვარდა პატარა კაცი იყო ესეთი ძალიან ისანა და მაღალი ქალები უყვარდა. მაღალი ქალები. მაღალი ქალები უყვარდა. იმდენად იყო ახლა საქართველოზე შეყო ძალიან გვიან წავიდა ისრაელში და ისინი საყვედურობდნენ რომ დანიელ რატო არ მოდიხარ და წავიდა ბოლოს როგორც იყო და ბერშევაში ცხოვრობდა და ზის დანიელი ბერშევაში საღამო ხანია უკვე რომ აგრილდა ზის თავისი სახლის წინ და გვერდზე ერთი პროვოკატორი ებრაელი უზის ვიღაცა ონელი აი ჩამოიარა ქალმა ჩამოიარა გაატარა მთელი ქუჩა რა ვიღაცა ქერა ცისფერთვალებიანი ქალი რაღაცა და დანიელმა გააყურლა თვალი და ისე უვნება მეორე რომ მეგეწონა პოეტო მეგეწონა პოეტო ლამაზი ქალი არის მერეო ეგ არის ბარში მუშაობს მიხვალო მისცემ ფულ და მოგცემსო რას მომცემსო შავქვას მოგცემსო რომ მიხდა დანიელი რაშიც იყო ეწყინა ბიჭო ეწყინა და შევიდა სახლში და გამოიტანა ლექსი თითქმის მთლად შიშველი
თეძოსრული, მკერდმორღვეული. თან უთხრა რომ ეს რუსეთიდან ჩამოსულიაო. მე რომ მეგონა უცოდველი როგორც ტყისშველი ბოზი ყოფილა რუსეთიდან ჩამოთრეული. ახლა ეს ქალი ბერშევის ბარში სხეულით ვაჭრობს, ის გადაარჩენს ისრაელის ჯიში, ვაი შენ პატრონს. ან ის ჭირდება, უბრალოდ აქცენტი ჭირდება. ავტოკოსაშვილი რო ჩამოდის ხოლმე სულმე ხვეწება ბიჭო მოყევის. მაგარია და რამდენი გეცოდინებათ ამისთან რა ვიცი. აი მეორე. იცი როგორ გავაკეთეთ? მოდი ერთი ექსპერიმენტი გავაკეთოთ. ეხლა თქვენ რაც გიყვართ ის ლექსი თქვით, მე ეხლა ქსოვრელები მყავდეს აქ და ისეთი ხალხი ახსენე, ვინც კეიფობდა ამაზე მთელი ცხოვრება და ბიჭები რამე შემოგთავაზებენ და მე მაქვს თქვენი იმედი, რომ აყვებით გებრიელად. ვეცდები ბატონო. მაგასაც ვეცდები. კარგი, მოდი ესე დავარქოთ მაშინ. ბატონი გია ჯაფარიძის ექსპერიმენტი პაატას და ნიკას შოუში. დავედით. იმედი მაღლა დროშასავით უნდა ავწიო. არ დაიჯეროთ მკლავში ამის ზალა დამაკლდეს. რომ დაიძახონ ქართველებო ქუდზე კაციო. 9 თავიანი თუ არ გავხდეთ, ზაღლი ჩამაკვდეს. ბრძოლის ჩავლიო საიქიოს ჩასახედარი. სისხლის მირონი გაზდიოდეს მხრიდან სამკლავეს. მე აიღეთ დაჩეხილი ჩემი ცხედარი და ჩემს მიწაში სადმე უხმოდ მიმასაფლავეთ. აუ! გარი მოხევე კაცის გიორგი ოდიშვილის ლექსი. მაგარია. აუ რა მაგარი, აი დილამდე ვიძდებოდი ასე. და ის კი არა ღვინოსაც შემოვატანინებდი დიდი სიამოვნებით. ოდა ეს იმედის სადღეგრძელოს რომ ამბობ ხოლმე იმაზე სუფრაზე მაშინ მკითხულობ ამ ლექსს. კარგით. გისმენთ, მოდი აბა ერთი ვცადოთ, ერთი კარგი. რა? კი ბატონო.